ისტომრები ხალბატონ თეონა დავრენჯაშვილი ბატონი ტორესა ორივეს გითხობთ ეთერს. მე მართა აი დრამატურგიაზეც მაინტერესებს, სახეობებზეც მაინტერესებს, მუზეუმებიც იცით, აი რომელიღაც არსე უყურებ ხოლმე მუზეუმიდან გადაცემებს. სისტემატიზებაა საჭირო. ამის იცით და იმდენად საინტერესო და მნიშვნელოვან დეტალებს ვებულობ ამა თუ იმ რეგიონზე და არ არის მასობრივი დღეს აი გაცნობა შენი მხარისა, შენი კუთხისა, ნუ საქართველოს სხვადასხვა. ალბათ როდისმე ეს კულტურის სამინისტრო უნდა ითაოს მე. არ ვიცი, აი მე პირადად არ დამავიწყდება ეს რა ქვია უნივერსიტეტიდან წავედით 73 წელს შატილობაზე. ფანტასტიკა იყო, ჩემს აღმოჩენა იყო. აღმოჩენა იყო ეს ლექსიც არის დაწერილი ის შავჭირი რომ შემოვიდა 60 ხლოსანი ერთ დღეს დაეცაო და სიმღერი წავიდნენ აკლდამაში სოფელმა აკლდამა ააშენა და ერთ დღეს 60 მებრძოლი ხლოსანი დაიღუპა და სადღაც 500-მდე კაცი დაღუპულა მაში ჩვენი პოლფოსი იყო საოცრება იცი და განცდამა ხოლმე ეს ბურძულავს ხოლმე შატილს რო უყურებ და ნაცია машинებს ეს ხაჭვეს არის ახლა ის რო არის ინგლისის ინგლის რაღა გერმანიის კანცლერი რო იყო ძალიან საინტერესო კაცი იყო და სკოლის მასწავლებელი ქნისო გერმანიის ერისულსაო და აი სულიერებას და აი ეს ფასეულობათ ერთობლიობის გამცნობით თქვენ უნდა იყოთ ტორეს და ამაში უნდა გიწოვდეთ ხელს განამარტო კულტურის სამინისტრო მთელი საზოგადოება და აი თქვენგანაც არის მის მოთხოვნა და გახსოვთ ეს ფიროსმანი რომ სამოვარი დავდგა და ვისაუბროთ რაღაცა ეგეთ ჩანასახოვანი ისენი ხო ამქრები ხა ზუსტად ეგ არის მწერალთა სახლის იდეა ხო ანუ სიურცე სადაც ჩვენ პერიოდულად ხვდები ნუ ჩვენი მოთხოვნა ეგ არ არის ხოლმე ჩვენ ძალიან ღარიბი ქვეყანა ვართ იმისთვის რომ ღარიბი შეგეკამათებ აბატეთ რა აი ახლა განაიმიტო აი ლევან ბერძენიშვილი მაგ იმაზე კამერაში იწერს ძალიან კარგი ლექციები აი თქვენი ეს დისკუსიები ახლა ჩემი სტუდენტობის დროს ახლა თემური გორძე მეგობარი იყო ჩემი და სულ მექაჩებოდა ხოლმე აუდიტორია 98 იყო თუ 96 და არ მახსოვს და დისკუსიები იყო იმ დისკუსიებმა ძალიან დიდი შექმნა იცით აი და რაღაც ეგეთები გააკეთეთ მე სისტემატური მოსმენელი ვარ თქვენი სამეული როიჯეკი და არ ვაცდენდი არც ეს და დაინტერესეთ ხალხი რომ აი, არ ვიცი, ისეთ ნაცია უნდა იყოს ინფორმირებული თავის წარსულზე, აწყოზე, მომავალზე და საფიქრალი უნდა დაუტოვოთ ხალხს. ვერ საუბრობ მაპატეთ რა, თეონადატორეს და რაღაცა ინიციატივებით გამოდით 32 ქართული არხია. მართა 32-ია და რომელიმე არის თუნდაც 2 საათი რომ სწხოვოთ რომ ესეთი დებატები და ესეთი ის თუ იქნება დაუშვათ. არ ვიცი, აი მოიფიქრეთ თქვენ რომ მიხვიდეთ კითხვებთან უფრო მარტივად და გახსნილად რომ კითხველი მოიმატოს რა თქვენმა აუდიტორიამ ესე ვთქვათ რა ვიცი ეგება დაგეგმოთ მით უმეტეს ამხელა წარმატება გაქვთ დამარხეთ ეს დედაკაცი და აი ახლა ისეთ უფრო უნდა გააფართოვოთ მაგრამ მაინტერესებთ ეს ტელევიზიებს არის კი პოპულარული და რეიტინგული როგორც გვეუბნებიან ლიტერატურას სამწუხარო ცულ ამ კედელს ეჭეხებ ცულ რა ვიცი რამდენი არხია რომ აი ამბობე რომ ჩვენ მარტო პოლიტიკა არა ეს ყველაზე დიდი პოლიტიკა ოთარ ჭილაძე ამბობდა რომ მე ყველაზე დიდ პოლიტიკა ხო წერალი ყველაზე ხო და ამიტომ როდესაც ციციანეს ბერძნული სიტყვა რაზეა არ არის ეს ის იმ გაგებით პოლიტიკა რასაც ესენი აქსოვენ ყველა ადამიანი ტელევიზიებისგანაც უნდა იყოს და მედიისგანაც. იცით ეს თქვენი პრობლემა უნდა იყოს, უნდა მოაგვაროთ ესა და უნდა გახადოთ მისაღები თქვენი მოსმენა. ეს ახლა ის აკამორჩილაძე რო ართოებ მე მაგის არაფერს. ძალიან მაინტერესებს. თვითონ ხატრულადაც ფანტასტიკურად კითხულა საოცრად ნაკითხი კაცი და საქართველოს ძალიან უყვარს. ახლა რა იცი დღეს მთავარი იდეა არის ადამიანი გიყვარდეს. აი ამ ადამიანის სიყვარულის მიტანა იცით უნდა იცოდნენ აი ეს ბიჭი როა საწარი წერებიანი კაცი რო ავარდა და ეს შვიჯურიანი თუ შვიდფერიანი დროშა რო ჩამოაგდო მაკაც გონიო რომ რაისტაგი აი სამუშაოა ის არ არის წერი გზაც რა ქვია იმას ეს რელიგიური ფანატიზმის რაღაც აი სუ მახსედება ხოლმე პირველად მეოთხე კლასში ვიყავი რომ წავიკითხე სამი უშკეტერი და მიედი რელიგიურ ფანატიკოს აბავს რომ ბეკინგები მოკლას
ეს თურმე 8 თვე იგებებოდა რიშელი ეს ეს იყო ისტორიული ასლიანი ოი ფაქტურად აი დამარხა რიშელია ამ განცდით ხო ცნობილი სქემა არის რა უნდა აი გააბრიყებას ადამიანებისას და იმის მართაგონია რომ რა ისარი აიყო სამშობლო თაელაპარაკეთ მაგვიც და მაგვიც მაგისენი თელაპარაკეთ იცით რა საინტერესოა ესეთ ადამიანებთან მუშაობა რა ვიცი აი მოიფიქრეთ რა ბაბათეთ რომ ვსაუბრობ თუ გეგმაში ახლა ის თქვენი ეს ის თავარაზე შემოჭილი ხართ ალბათ თემატიკაში ნუ დროის მიდან და აი გასვლები მოაწყეთ არ შეიძლება რომ და ძალიან ბევრს დავდივარ წინამდებში უბრალოდ ეხა ყველაფერი ხო არ ჩასწორდება ესე არა არა დამნაშავე ხარ თუ გადიხარ და ახალს არ აგებინებ ან გადაიღეთ ეს დამონტაჟე და გაუშვეს ბევრი მე ხა 80% მე მგონი ყველა ტელევიზიას იდიოტობებით აგავსე და თურქულმა სერიალმა ხსო გააკრეტინა ხალხი მოითხოვეთ რომელიმე არსე სისტემური გასვლა და მიიღეთ ма ორივეს გთავაზობთ ამ თემაზე ბევრი იფიქრეთ რა. ძალიან საინტერესო და აბსოლუტურად გეთანხმებით რომ სწორედ ეს სუფთა ჰაერი და ზოგადად კულტურაზე, ლიტერატურაზე სხვადასხვა აზრები, დისკუსიები ყველაზე მეტად საჭიროა დღეს. ძალიან სწორს ბრძანებთ რომ ის ადამიანები, ვისაც გონიათ იქ რო იცეკვეს ბოლოს რომ რაღაცაზე გამოიმარჯვეს, აი გულწრფელად სწორედ პირველ რიგში აქ უნდა იყოს თელი საგანმანათ უნდა ვესაუბროთ, კი უნდა უძახოთ ბნელები და კი უნდა დაუპირისპირდეთ უფრო სწორედ ეს არის გამოსავალი დღეს და ეს სწორედ ფლაგმანია დროშა პირველ რიგში კულტურამ და მწერლობამ უნდა იყოს, რადგან სწორედ კულტურის კრიზისი წარმოქმნის ამას და ქმნის ამ პრობლემას და ძალიან აბსოლუტურად გეთახმებით, სწორედ ეს გჭირდება რეგიონებში ჩასვლა, ერთგვარი წერაკითხვის განავრცელებელი საზოგადოება რაც იყო ილიას დროს ჩვენ ისე გჭირდება ეს და მართლა გჭირდება მართლა საჭიროა არ არის პატარა საქმე მე ბათუმს დავდივარ თორეს და ეს ჩადრები დაიწყეს პატარა გოგოებმაც იარული ხო მეცილება აფსიცხეში არ ეს არება თქვი და იცით რა არის თვითონ ათათურქო აგზალა ეს საკაცო ბნელი წარსული არისო და ერთდღეს დააწესა და ატირებდა ხალხს მე ოფისის არ კონტექსტი კაცო ხო არა ნუ რაზე ვიძახი იცით აი თავისი ხედვა აქვს მაშინა და ეს არა მაგ საუბარი მაგრამ იცი რა არის აი ну, არ ვიცი რა, რაღაცნაირად თქვენ გავლენა უნდა მოახდინოთ აი ადამიანობის და ადამიანის როგორც ყველაზე ძვირფასი იმის სამყაროს ნაწილის კულტივირებას. ადამიანზე აღარ საუბრობს არავინ. საუბრობენ პარტიებზე, მთავრობაზე, მონარქიაზე. ამორჩეველი რომელიც ამ დროს ადამიანად არ აღიქმება. არა, თქვია რა, კარტოფილზე. როდესაც არავინ არ ენდობა. ო, კარტოფილზე. საშუალება ადამიანი და არა მიზანი, ხო? საშუალება არის სათ. ბევრი გამოწვევა გაქვს უყურას. მე სხვათა შორის თამარა ჩერგულიშვილმა თქვა და ვეთანხმები, რომ ეს არის ღირებულებების ბრძოლა და ანუ ამ ღირებულებების ბრძოლაში სანახევროდ ვერ იდგები სიმართლის მხარეს. ან ხარ, ან იცავ პრინციპებს და ღირებულებებს, ან არ იცავ. თუ არ იცავ, წაგებული ხარ ნებისმიერ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს არის ღირებულებებზე ჭიდილი, ხო? იგივე ხა ჩვენი ამბავიც არის ღირებულებაზე ჭიდილი. კულტურაში შეიძლება თუ არა ვინმე მაფათუროს ხელი შინაარსში და ფორმაში თუ არ შეიძლება თუ დაუშვებ რომ შეიძლება და მოდი ახლა კომპრომისზე წავალ არა უშავს კაცო 5-დან 1 კაცი ახლა რაც გააფუჭებს ანუ ესეთი ფიქრებს ნანახი ფანტასტიკური მე არ დახურავ მაგას არ არის სწორი ეს ხალი ნუ ისტორიის შეცდომა ეს ხალი მაგრამ რა არის ის საშიშია ეს რომ ვინ აკონტროლებს რედაქციებს კონტროლი ვინა კიდე კაცო ისე და თავზე გვაზი ხარ და წველი ტაქს ყველას არის რაიმე გეგმა თუ გეკნებათ ხალხო მე გულწრფელად გეუბნებით გეგმა ეს არის ვილაპარაკოთ პრინციპების ერთგულებას და მოუწოდოთ სხვა ადამიანებს რომ იგივე გააკეთოს იგივე რა ხა რამე მორალურ არ მეყვარს ხოლმე ეგრე მგონია რომ უბრალოდ ადამიანებმა საკუთარ თავს უნდა მოусმენ ხა ჩვენს ერთმანეთთან კომუნიკაციაც არ გქონია მე რაღაცა გავაკეთე სხვა რაღაცა გავაკეთა და უცბად აღმოჩნდა რომ შიგნით რაღაცა ერთი რაღაცის გჯერა სინამდვილეში მგონია რომ ში მოხდა ეს ყველაფერი საკუთარ თავს თუ მოუს ადამიანებს ეს პოლიტიკოსებს საკუთარ თავს თუ მოусმენენ იქიდან ყოველთვის მოდის სიგნალი არა ის რა უნდა გააკეთო არამედ ის რა არ უნდა გააკეთო და რა არ უნდა გააკეთო იქ თუ იცი მე რადვილია ზუსტ მიხვდე რა არის გასაკეთებელი თუ
რაღაც გამოცდილება და მონერება. ბაჭო, ეხლა თქვენი ხაიმაზე, იმაზე წიგნის ბაზრობაზე რომ საუბრობთ, ყველაზე მაღალი გერმანული თაო, თვითონ გერმანელები ამბობენ, რომ რობაქიძე წერდაო და რობაქიძე ეს ელისორო დადგა, კვარცნო დამასახელებინებდა დიდმა ქართულმა რონახაჟმა. აცახცახებდა თორმე სიამაყით. ბევრი კარგი და მნიშვნელოვანი გაკეთება სწორედ თქვენ შეგიძლიათ. ვერც ჯარი იზამს, ვერაფერს, ვერც პოლიცია, ვერც სკოლა, აი მართა რაღაც აი ახალი ისენი და ჩვენო ქვეყანა, რომელიც არც BMW-ს ქმნის, თქვათ, არც ნავთობი აქვს და არც რაღაცა ისეთ, არ ვიცი, რაღაც სამეწარმეო დიდი კულტურა. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც კულტურაზე არის და ხელოვნებას და ლიტერატურაზე დაფუძნებული და მთავარი სავიზიტო ბარათი, ისედაც თავმოსაწონებელი ჩვენი პოლიფონიური მუსიკა, კულტურის ძეგლებია თუ ლიტერატურაა და შოთა რუსთაველი ვაჟებშია. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ და ისედაც რომ დაუკვირდეთ ყველაზე დიდი პოლიტიკოსები, სწორედ იგივე თერგდაულეულები იყვნენ ილია ჭავჭავაძე და ჩვენი ყველა მეფე პოეტი იყო. ამიტომ მე ძალიან ბუნებრივად მიმაჩნია ის, რომ სიტყვა ის ხალხი იყოს ავანგარდში ქვეყნის და რასაც თქვენ ბრძანებთ იყოს ერთ-ერთი განმანათლებელი მათ შორის პოლიტიკურ ბრძოლაში. ეხლა ვაში თუ წავედი 12 წლის ბიჭის ნაწერი მოიწონა აგერილია. ყოველ შემთხვევაში არის ეხლა თუ ვიყურებს აკაპორჩილაძე მინდა უთხრა რომ ოდესი და რომ ჩამოდიოდა პუშკინი გემით ჩამოვიდა და იმ გემს ეწერა მინგრელი. ძალიან საინტერესო დეტალებია და მე მოესიამოვნა მე კარგად ვიცნობ ვორონცოვის ემას, რა ქვია, საქართველოში და აი მართა ხარტა და აკადემიურად აღწერა ის პერიოდი და ეს ეპოქა რუსეთისა და საქართველოს ისაკამ და აი თვითონ ეს აკამორჩილაძეს მოვლენა იგივე ეს ისიც ლევან ბერძენიშვილი წვაწეს იყო პერიოდი, როდესაც რაღაცა მნიშვნელოვანზე მნიშვნელოვანს აი ქალმა მილიონახევარი ნახა ეს აჩვენა აი ბოდბის ეკლესიის დირექტორთან რო დებატებში შევიდა ზუსტად 2 წუთში. ფანტასტიკური ხო აი მათა ღმერთის სახელით საუბრობდა ეს ქალი. ბევრი ყავს ეგრე, ძალიან ბევრი ყავს. წარმატება მამინდა, გისურვებთ ხოლმე გამარჯვებას, გისურვებთ ხალხო, გილოცავთ უბრალოდ და გისურვებთ რომ ხშირად ხშირად შეგეწუხებინათ საბჭოთა ხელისუფლების კრეტინები. და ყველა დარგში და ყველა სფეროში რომ ცოტა ხმა მოიღოთ ექიმებზე მიყვეს ხალხო სირცხვილია 8 თუ 7 ნაკლები არის შემოსავალი იმაში კუბაში ვიდრე საქართველოში 20%-ზე ავიდნენ გუშინაგე და ჩვენ 3% გვაქვს ვაქცინაცია რაღაცა გასაკეთებელია ყველა დარგში არის აი აა ვიცი შეიხივით ხონდკარივით უყურებენ მინისტრებს მინისტრები არაფერი არ არიან უთქვენო და ამოიღეთ ყველა ხმა რა მადლობა, მადლობა რომ გესტურეთ, გასულა ესე ჩვენი კვირა და მინდა რომ აი რაღაცა გამონათდეს. გული მიგზნობს რომ ამზაფხულს ძალიან დიდი და დიდი ცვლილებები არის მოსალოდნელი. ბედნიერ შაბათ კვირას, კარგად ჯანდებოდეთ ორ შაბათამდე.